ვთავაზობთ ხუთოთახიან ბინას ფიქრის გორაზე, ჭიაურელის ქუჩაზე, რომლის საერთო ფართობი 160 კვადრატული მეტრია და 9 სართულიანი კორპუსის მეხუთე სართულზე მდებარეობს. ქონება მოიცავს სამ იზოლირებულ საძინებელს, ფართო მისაღიბს, ცალკე სამზარეულოსა და დამატებით ორ ოთახს, რომელიც შესაძლებელია გამოიყენოთ როგორც სამუშაო ოთახად, ასევე სათავსოდან საძინებლად. მისი კიდევ ერთ-ერთი უპირატესობა ფართო და ფუნქციური დაგეგმარებაა. მდგომარეობა არის ძველი რემონტი, თუმცა სუფთა და კეთილმოწყობილია. ბინაში რჩება ნაწილი აუჯი და ტექნიკაც. ადგილმდებარეობა მშვიდი და კეთილმოწყობილია. ახლოსაა საზოგადოებრივ ტრანსპორტთან, სკოლებთან და მაღაზიებთან. სხვა დამატებითი დეტალებისთვის კი დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერს.